მოგესალმები, დილამშვიდობისა ყველას ბედნიერ და ლამაზ დღეს გისურვებთ 8 საათსა და 26 წუთზე თბილისის დროით ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და პირდაპირ ჩვენს სტუმართან ერთად დაუბრუნდით და ძალიან საინტერესო თემაზე ვაპირებთ საუბარს. საინტერესო ზოგადად თუ ავიღებთ, მე შეიძლება ძალიან შორიდან დავიწყო და ასე პირდაპირ კავშირში ამ პროექტთან არ იყოს, მაგრამ მე პირადად ძალიან გულს მტკენს ზოგადად ტენდენცია და მიმართულება ჩვენი ქალაქის ამ ისი განვითარებისა, ხო? ძალიან შორს ვიწყებ ამ დამეთახმებოდ, შეიძლება კონკრეტულად არ ეხებოდეს ამ ყველაფერს, მაგრამ შეიძლება ამაზე საუბარიც მე ვამბობ გარშემო რომ მიმოვიხედავთ და უცბად აღმოვაჩენთ ხოლმე რომ ვეღარ სუნთქავთ ისეთი მოკლედ ქალაქის განაშენიანებას გულისხმობ ამ შემთხვევაში შეიძლება ასე პირდაპირ არ უკავშირდება დაგეგმარებას მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვისაუბროთ სწორედ არქიტექტურაზე და კონკურსზე რომელიც ვლინდება საუკეთესო არქიტექტურული ნამუშევრის გამოსავლენად და ამ ყველაფერს საქართველოს არქიტექტორთა ასოციაცია გვაცნობებს და თან უკვე მეათე წელია მტარდება სწორედ ეს ფესტივალი რომელიც ცდილობს რომ გამოაშკაროს და გამოავლინოს ესეთი წარჩინებული არქიტექტორები წელსაც არ იქნება გამონაკლისი და ძალიან საინტერესო და ეს ყველაფერი დაგეგმილი ამის შესახებ ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ და წარმოგიდგენთ მას ღონისძიების ორგანიზატორი გახლავთ ის ჟურნალ სტილის რედაქტორი და საქართველოს არქიტექტორთა ასოციაციის დამფუძნებელი ქალბატონ ნინო ლაღიძე რომელიც ჩვენს პირდაპირ ეთერში აუკვდა შეგვიძლია მივესალმოთ და წარმოგიდგინოთ დილამშვიდობისა ქალბატონ ნინო მოგესალმებით მადლობა რომ მომეცით საშუალება თქვენი დახმარებით მიმართო საზოგადოებას და არქიტექტორებს, დიზაინერებს, კერძოდ პროფესიონალებს და გასნობებთ, რომ წელსაც წარდება ტრადიციულად უკვე მეათე ჯერ ჩვენი საერთაშორისო კონკურსი და 1 ოქტომბრამდე ველოდებით ნამუშევრების შემოსვლას ჩვენ საიტზე. არსებულ საკონკურსო ლინკზე ასე თქვა. 10 წელი უკვე საკმაოდ დიდი დროა, ხო, იმისთვის რომ თავად ეს კონკურსიც დაიხვეწოს, ალბათ ნამუშევრებიც უფრო მეტი მოდის, პოპულარიზაციის თვალსაზრისითაც ალბათ უფრო ეს კონკურსი უკვე ცნობილია თითქმის ყველასთვის. რამდენად დიდი აქტიურობა ამ დროის განმავლობაში? ძალიან დიდია. ეს კონკურსი პრინციპში არის შედეგების შეჯერება არქიტექტორების ნამუშევრების და კონკურსის წარმოიქმნა იდეა რომ გაგვემართა იმიტომ რომ თვითონ ეს ჟურნალი რომლითაც დაიწყეთ საერთოდ ეს პოპულარიზაცია არქიტექტორების ნამუშევრების 2000 წელს გამოვეცით პირველად და ვერიტევდა თითქოს ეს ჟურნალი ამ შედეგებს არქიტექტორების ნამუშევრების და გადავწყვიტეთ რომ იმისათვის რომ ეს ხალხი რომლებიც ქმნიან რაღაც საცხოვრებელ გარემოს საცხოვრებელ სივრცეებს თუ საზოგადოებრივ სივრცეებს უფრო ნუ ყოველთვის თვალსაჩინო ყოფილიყო და პირველ წელს 2006 წელს ჩატარდა რაღაც ესე ჩავატარეთ ნახევრად სერიოზულობით და შედეგი იმხელა დიდი იყო და დაინტერესებული რომ ნუ უკვე მე საერთაშორისო დატვირთვაც მიიღო იმ თვალსაზრისით რომ შედეგი რა მხრივ იყო კონკრეტულად შედეგი იყო იმით რომ აღმოჩნდა იმ პერიოდში თითქმის არიცნობდნენ პროფესიონალები ერთმანეთის ნამუშევრებს ყველა მუშაობდა თავის საკმაოდ პროდუქტულად მაგრამ ეს არ იყო სახალხო ცნობილი და ეს პროფესია კი იმას მოითხოვს რომ ანუ როგორც მსახიობი, როგორც მხატვარი, აუცილებლად ჭირდება შემფასებელი, დამფასებელი და ამისათვის საჭიროა პოპულარიზაცია შემოქმედების. და გამოიწვია შედეგი იმით იყო კარგი რომ ზუსტად განისაზღვრა ვინ რა შენობა იყო თქვათ საუკეთესო რომელი საცხოვრებელი ინტერიერი იყო მისაღები დაფიქსირდა ეს და სრულიად მიუკორძეობლად შეფასდა ეს ყველაფერი. პირველ წელს ჩვენ დახმარება ამისათვის რომ ჟიური შეგვეკრიბა, გარდა იმისა რომ ორგანიზატორები ჩართულები ვიყავით და ჩვენს ამ ჟურნალის დამფუძნებლებიც ვართ არქიტექტორები, ასე ვთქვათ, მოვიწვიეთ ის ხალხი, რომლებიც ასე თუ ისე რაღაც თავისი დამსახურებით, თავისი პროფესიონალიზმით გამორჩეულები იყვნენ ჩვენთან აი სამშენებლო არქიტექტურულ სფეროში. ხოლო შემდეგ წლებში უკვე ვიწვევდით რადგანაც საერთაშორისო დატვირთვა მიიღო წინა წლის ლაურეატებს, ანუ გამარჯვებულებს და ჩვენ უცხოელ ცნობილ პარტნიორებს. Ну, როგორც ყოველთვის რაღაც გარკვეული პერიოდი აქვს ამ ნამუშევრების ატვირთვას და მეორე წელს ისეთი ამბავი ატყობა განსაკუთრებით მიწურულს, რომ იმისათვის რომ ეკრანზე ასახულიყო ეს ყველაფერი, ძლივს ვასწრებდით მოკლედ ამის დარეგისტრირებას. და ყოველ წელს ეს რაოდენობა, აი თქვა თვალი რომ გადაავლოთ აი ამ კონკურსის ვებგვერდზე და არქივებულ მასალას, დღითი დღე, ну, ყოველწლიურად იზრდება ეს შემოსული მასალების რაოდენობა და რაც მთავარია, იხვეწება
ამას ვერ დავაბრალებ იმ ფაქტს, რომ თვითონ არქიტექტორები გაიზარდნენ, არა, მე ვფიქრობ, რომ თვითონ დამკვეთი, ანუ ამ შემთხვევაში მოსახლეობის გემოვნება მოთხოვნა უფრო დაიხვეწა. ეს ალბათ შემოსული ინფორმაციის უკვე არსებულზე. ინტერნეტმა გაიხაროს მისი წყალობით, იმიტომ რომ ყველა ეძებს ინტერნეტში. და უკვე შესრულებულს რო ნახულობენ, ანუ საიდანაც დავიწყეთ, ეს არის უკვე ინფორმაცია დიდია, უკვე ნახვა შესაძლებელია რა გაკეთდა და ნუ უკეთეს რა დალევ და გამომდინარე აქედან ყოველ ჯერზე შემოსული ნამუშევრები რეალიზებულებს გულისხმობ, ანუ ეს ინტერიერი იქნება თუ ექსტერიერი, თუ რაღაც არქიტექტურული სივრცე დახვეწილი. ეს ყველა ქართულის ნამუშევარია, ხა ჩვენ რასაც ხედავთ თქვენ გვერდზე, თუ უცხოელებიც ერთვებიან ამ ყველაფერში? უცხოელებიც არიან, პირველად იყო იმის შიში, რომ ნუ რაზე ალაპარაკი და არავინ არ დაუთამას, რომ ხარისხი იქ ევროპაში თქვათ მშენებლობის იქნება ეს თუ რა კულტურა ამხრივ უფრო დიდია და შიშობდით, რომ ეს დააფრთხობდა ჩვენს არქიტექტორებს, თუმცა პირიქით, რაღაც სტიმული აღმოჩნდა უფრო და რაღაც ცდილობს ყველა, რომ საერთაშორისო სტანდარტებს დაუახლოს, თუნდაც ეს პრინციპში ეს ჩვენი კონკურსი მაინც უფრო ინტერნეტ ეს ფოტო კონკურსია, ანუ რაც უფრო საუკეთესო რაკურსით იქნება წარმოდგენილი, ეს თვითონ უფრო მომგებიანი იქნება. ხო, უფრო მომგებიანია, იმიტომ რომ არის რაღაც უბრალო თქვათ ინტერიერი და ისე საინტერესოთ არის დანახული, რომ შეფასებისას ძალაუნებურად ის იწევს რაღაც მაღალ შეფასებას, ვიდრე საუკეთესო რეალობაში შესრულებული ობიექტი, იმიტომ რომ ცუდად არის წარმოდგენილი ფოტომასალა. კი ბატონო, აი გაბატონინო, თქვენ თავად ახსენეთ საერთაშორისო სტანდარტები და ჩემი შემდეგი კითხვაც უკავშირდებოდა ამას. აი ჩვენთან საქართველოს ჩვეულებრივი ვუყურებთ უბრალოდ, ხო, და ვერ ვაფასებთ პროფესიონალურად. აი პროფესიის თვალით რომ შეხედოთ თქვენ თავად, რამდენად ვუწყობთ ფეხს, ვთქვათ, რამდენად მიუყვებით მსოფლიო სტანდარტებს? ჩამორჩენილები ვართ. იცით როგორ არის ეს? თვითონ აი თუ შევაფასებ თვითონ არქიტექტორის დამოკიდებულებას ამ ყველაფრის მიმართ და შემოქმედებას, ნუ პროფესიონალი ქვია ადამიანს, იმიტომ რომ ის აბსოლუტურად პროფესიონალობა ნიშნავს იმას, რომ მთლიანად აკეთებს ყველაფერს და თავისთავად ისეა, ქმნის საუკეთესოს, ქმნის სამსოფლიო სტანდარტების შესაბამის, მაგრამ აქ იმისათვის, რომ აქ ძალიან ბევრი სხვა ხელის შემშლელი პირობები არსებობს სუბიექტური თუ ობიექტური ნებისმიერ სივრცეში, კერძოდ საქართველოში, და ის რაც ხორციელდება საბოლოო ჯამში, აი ამ მიზეზებით, ამ ხელის შემშლელი მიზეზების გამო არ აღიქმება, არ არის სრულ, აი პროექტი ხშირად სრულყოფილად არ ხორციელდება, ნუ ეს აი ეკონომიური დაკვეთის მომენტი, ვთქვათ, იქ რაღაც ფინანსური მხარე, ეს ძალიან ბევრი ხელის შემშლელი პირობა, ისეთი პირობებია, რომ ზოგჯერ თვითონ ავტორი უარს ამბობს საავტორო თქვათ უფლებებზე, კი არა, თვითონ ავტორობაზე ხელს იკეთებს, ასე ვთქვათ, იმდენად მიუღებელია ზოგჯერ შედეგი. ზოგჯერ პირიქით შედეგი არის ბწკინვალე და აღემატება იმას, რაც ჩაფიქრებული იყო. ეს რა შეეხება ამ კონკრეტულად ჟურნალს, რომელშიც აი ჩვენ ხედავთ ახლა, რამდენად კარგი დიზაინია წარმოდგენილი? რომლის რედაქტორის ბრძანდებით? თავად ბრძანდებით. სხვადასხვა მიმართულება მე როგორც მეხვდი ამ ჟურნალში, არ არის მხოლოდ თქვათ ინტერიერზე საუბარი ან ექსტერიერზე, სხვათაშორის მე როცა რამდენიმე წლის წინ დამჭირდა საკუთარი საცხოვრებელი სივრცის ინტერიერის მოფიქრება აბსოლუტურად შეშველკედლებზე, აი ბევრი უცხოური ასეთი საიტი დავიხმარე და წარმოგვიდგინა რომ კონდო რომ საქართველოს სივრცეში შეიძლებოდა თუნდაც ამ ყველაფრის ძებნა დავიხმარე იდეებისთვის, უბრალოდ რა როგორ შეიძლებოდა ბევრ რაღაცას წაატმევი დეტალებს, რასაც პროფესიონალები კარგად ფიქრობენ სივრცის ადვისებაში და ჩვენ ისე ნაკლებად თვათ ისე ვერ ხვდებით ხოლმე. ანუ მთლიანობაში ეს ჟურნალი რა სიხშირით გამოდის და რა კონცეფცია აქვს, რას გულისხმობს და რას აერთიანებს? ესეთი ჟურნალი გამოდის სამ თვეში ერთხელ და მოიცავს ნუ სამწუხაროდ და ჩვენთვის საბედნიეროდ ერთადერთი ჟურნალი აღმოჩნდით აი ამ დღეს, იმიტომ რომ
სტაბილურობამ განაპირობა ეს, ნუ არ შევეშვით ამ საქმეს ესეთ. იყო რაღაც პრობლემები, ეს კომერციული ჟურნალია, ანუ თუ არა ეს ჩვენი პარტნიორი კომპანიები, ჩვენებს ჩვენი ერთდღეს უნდა დავეხუროთ ხუთი და წავიდეთ. მაგრამ აი ამ სტაბილურობამ გამოიწვია ის, რომ თვითონ ეს კომპანიები უკვე გვეძებენ და არა ჩვენ ვეძებთ, იმიტომ რომ ჩვენ ფლობთ ასოციაცია არქიტექტორთა, ნიშნავს იმას, რომ დღეს რეალურად მოქმედ არქიტექტორებს, ანუ ვაერთიანებთ თავისუფალი დამოუკიდებელი და ისინი თვითონ თავიანთი შემოქმედებითი სფეროები, კავშირი, რაღაცებში გაერთიანებულები არიან, მაგრამ აი ამ ჟურნალისტ მეშვეობით, ან კონკურსის მეშვეობით რაღაც მოვახდინეთ მათი ესე თქვათ ნებაყოფლობითი თავშეყრა თუ თავმოყრა. და ჟურნალში ვიწყებთ ეს არქიტექტურული სივრცეებით, გადავდივართ მე რაღაც რუბრიკებია, თქვათ ქალაქი, მე სახლი, ეს სახლი არ მოიცავს მე საცხოვრებელ ბუხრიან სახლს, ნიშნავს მოცულობას, მე ინტერიერი, მე უკვე გადავდივართ ფურნიტურა, დიზაინი და ბოლოს აუცილებლად ვეხებით თქვათ იმ სფეროს, რომელსაც მხატვრობა და ესეთი დეკორატიული ხელოვნება ქვია. ნუ ვცდილობთ, რომ ყველა სფერო რაღაც სიახლე მოვიცვათ, რასაც შესაძლებლობას გვაძლევს ეს ჟურნალი. რა ვიცი, შეძენა შეგვიძლია ხო ყველგან? აუცილებლად შეძენა შესაძლებელია და რაღაც ინტერესით დიდია, იმიტომ რომ პრინციპში ჩვენ დიდი კოლექტივი არ ყავს, არც ჟურნალისტების სფერო ყავს, ისე რომ თქვათ რაღაც მუშაობ, რაღაც ვიგონებ რაღაც ფსევდონიმებს, დიმიტრი გელოვანი მყავს ესეთი ჩემი სახით. დიმიტრია გელოვანი, ხო? აი რა თქვენ გაშიფრეთ იმ გელოვანს. აი გულისხმობია. მოკლედ ესეთი, ნუ ვახერხებთ ამას, რომ უკვე იმდენად ნერვიულობა და აი თქვათ მასალის მომზადებაზე ფიქრი იმდენად არ გჭირდება, ჯერ ერთი სამწუხაროდ ისეთი მოვლენები ხდება, რომ გინდა თუ არ გინდა ამ არქიტექტურულ სივრცეში, რომ აუცილებლად უნდა განიხილო, გაანალიზო და რაღაცა შედეგი დადო, ანუ მოსაზრება. კი ბატონო. და გარდა ამისა ძალიან დიდი ინტენსივობით სრულდება ეს ინტერიერული სივრცეები. მიუხედავად ეს ესეთი საოცარი ხდება ეს ეკონომიური გაჭირვების თუ აღმავლობის თუ დაღმავლობის, მიუხედავად აი ესეთი სისტემატურად რაღაცა თითქოს ისტერიული კეთდება ეს საზოგადოებრივი კაფეები, მაღაზიები, იხსნება ერთმანეთის მიყოლებით და ერთმანეთზე საუკეთესო და საინტერესო ინტერიერი. და დახვეწილები კი ნამდვილად. უფრო ყოფით, ძალიან ყოფით და ყოველდღიურ ცხოვრებაში მინდა დაბრუნდეთ და რაღაც ერთი შეკითხვა დაგისვათ, რომელიც ამ სფეროში ხარ და მეტი ინფორმაცია გაქვს, აქედან გამომდინარე მინდა გითხოთ. აი ჩვეულებრივად ადამიანი, რომელსაც აქვს საშუალოზე შეიძლება უზნა დაბალი სავალი, ასე ვთქვათ, არემონტებს ან აკეთებს ახალ ბინას თავისთვის, ისე ნელ-ნელა რაღაცა ეკონომიურად, ასე ვთქვათ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ამ დროს 90% შემთხვევაში ყველა დამეთანხმება ალბათ, რომ არავითარი გადაწყვეტა და ფიქრი ძალიან სტანდარტულად აქ დავაგებ ლამინას, იქ დავდგამ მაგიდას, გვერდზე მიდგამს კამეს, მორჩა, ეს არის ხოლმე მთლიანობაში. რამდენად შეუძლია ესე ჩვეულები და ჩვენი მსმენელების უმრავლესობასთვისაც, რომ აი ესეთი რაღაც იყოს, რომ ასე კი არ იფიქროს დღევანდელ რეალობაში თუ არის, არამედ იფიქროს, რომ თუნდაც წავალ ვინმე პროფესიონალს, იმას კონსულტაციას ვთხოვ რაღაცას. ყოველთვისაც ამაზე, ამას თავაზობას ადამიანებს ინტუიციაში მოდის ფიქრი, რომ მოიცა ახლა დამჯდება მილიონები, ჯერ იმის ჰონორარი, მე ამ ყველაფრის ისეთებს დამიხადავს. აი ეს შეიძლება ეს სტერეოტიპი დავანგრიოთ დღესდღეობით და ვთქვათ, რომ არც ისე შეიძლება მილიონები და მილიარდები არ სჭირდებოდეს ამ ყველაფერს, რომ კონსულტაცია გაუწიოთ. რაღაც თუნდაც ინტერიერის მოწყობას უბრალოდ. კონსულტაციის დონეზე ნებისმიერ ყველა შეუძლია, ვთქვათ, აი რაღაც მოსაზრება გაქვთ, ხო? თქვენ კეთებ რაღაც საკუთარ ბინას. Ну, თავისუფლად შესაძლებელია ჩვენთან რაღაც, თუნდაც ჩვენთან ახალგაზრდა დიზაინერები ყავს, არქიტექტორები მოვიდნენ, იკითხონ და სრულიად აბსოლუტურად ყოველგვარი რაღაც ჰონორარების გამოწერის და რაღაც ასე მოთხოვნების გარეშე მიიღონ არაჩვეულებრივი რჩევები, თუნდაც იმის შესახებ თუ შეიძლება თქვათ ეფექტური მასალა და იაფანი მასალა შეიძინონ, რომ მიიღონ აი ამ იაფი საუკეთესო, თქვათ, ამიაფის შესაბამისად და ადვილად საშუალო მასალის შესაბამისად საუკეთესო ინტერიერი. და არსებობს ტარიფებიც, არსებობს. ხო, თუ იმ შემთხვევაში თუ მოგიდებს ხელს დახაზავს და შემდეგ მიხედავს ამ ყველაფერს, თანხიდან გამომდინარე შესაბამისი მომსახურება და საუკეთესო შედეგი. კი ბატონო. გავდენინე, დათომ დაიწყო მასზე საუბარი წინა სიტყვაში და შემდეგ აღარ გადავწერეთ ეს თემა, მაგრამ ძალიან მოკლედ. არ არის ხოთ. რა შეიძლება ჩვენ ქართულად?
მე მართლაგული მისხდება ყოველ გავლაზე ეგეთ ადგილებში სადაც უაზროდ ჩააკვეხეს მართლაგული მდგილა ხარსუნ თქვა აღარ შეიძლება გავლა აღარ შეიძლება სტილშიც აღარ ჯდება რადიკალურად განსხვავებული იცით როგორ არის ყველა ვიც არქიტექტორად თulis თავს ან რაღაც ნებასაძლებს თავის თავს რო ეს ნუ ყველა როცა ვხდებით ხა სულ ამ ხალხთან და მეც გულისხმობთ თავს მათ შორის დავდებით და ძალიან ესეთი მართალი წინადადებებით რაღაც ჩამოყალიბებული აზრებით ყველა საუბრობთ რა ხდება და როგორ უნდა გამოსტროდეს მაგრამ პრინციპში ну алагалак რაღაც აღმოცენდება რაღაც ყვავილივით რაღაც საინტერესო და პრინციპში არაფერი არ ხდება თითქოს ახლა ჩატარდა თითქოს კი არა ჩატარდა ეს კონკურსი ამას წინათ დაიდო შედეგები ქალაქის თბილისის გენგეგმის ეს გენერალური გეგმის რაღაც განვითარების პერსპექტიული განვითარების შესახებ დაიდო არაჩვეულებრივად ესეთი როგორც იტყვიან გრამატნად დაწერილი როგორც თეორიული ისე ანუ ვიზუალური მხარით ეს პროექტები მაგრამ და რომელიც გამართულია. რაღაც 11 იყო პროექტი შემოტანილი, იქიდან დაიხვეწა გადარჩევის შედეგად 6 დარჩა, 6-დან კიდე 3 საუკეთესო, მართლაც საუკეთესო პროექტებია, ის უცხოელი ექსპერტებიც იყვნენ ჩართულები. რამდენად ეს განხორციელებადია არის? ანუ აუცილებელია ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღებისას, აი რაღაც უცხოური ქვეყნების პრაქტიკებს რო გადავხედავთ. პრინციპში აი ახალი იქ არაფერი არ ხდება, მაგრამ ეს ყველაფერი რაც მართლა არის გაწერილი, ნება საჭირო ამისთვის გამოიხატოს ადამიანური რა და ან რაღაცა საკანონმდებლო დონეზე აიკრძალოს ერთხელ სამომავლოდ რაღაცეები არის აგრძალულია მაგრამ მე არის რაღაცეების ან დარღვევა ან რაღაც როგორც ასე გამონაკლისის სახით დამატება და ადგილი 10 მეტრი 10 მეტრზე მიცემულა და რაღაც საშინელ რა кошмарულ იმას ვიღებთ აი თქვა რაც ხდება სპორტის სასარგებლო ირგვლივ რაც ხდება ვაკეში თქვა ვერაზე ისე რომ აი ადამიანი თითქოს სახლში ცხოვრობ და ამ დროს არ ცხოვრობ სახში, იმიტომ რომ კედლებს იქით უკვე სხვის სახში ყოფ ცხოვრს, ესეთი შთამბეჭდილება იქნება. Ну, ეს აუცილებლად ეს თავი დავანებოთ იმაზე ფიქს, აი იქნება 50 წლის მერე ჩემშულების და შულიშულებისთვის, ხო? ესეთ ერთადერთი ქვეყანა ვარ სასაცილოდ, რომ ვისაც შეძლება აქ საერთოდ მთელ სოფლიოში გადის ხოლმე ქალაქ გარეთ. აქ ჩვენთან ვისაც თანხმად ყველა ამისულა ალბათ მივიღოთ მაგას. გალატონინო, დასასრულისკენ აი ერთი სიტყვით ხომ აქვს ქალაქებს სავიზიტო შენობები? საქართველოს თბილისის კონკრეტულად რა რომელი შენობაზე შეიძლება ვთქვათ რომ აი ეს არის არქიტექტურული უმაღლესი მწვერვალი ვთქვათ ჩვენი დედაქალაქისთვის. შეგვიძლია ვთქვათ ესე გამოვყოთ რომელიმე? იცით რა? რა ვიცი მე ვიტყოდი ისე ეს ფუნიკული ორი თავისი ანზით ჯერჯერობით. რა ვიცი? ზიანებაში. ჯერჯერობით. თუმცა საქართველოს ბანკის სათავოფის შევიდა ერთ-ერთ ორიგინალურ შენობებში. ძალიან ბევრი კარტი შენობა ეხა უცბად არ მაფიქრებ მაგრამ ხო სიმბოლო ჯერჯერობით მე ვფიქრობ რომ აი ის ჩემთვის იმას დავტოვებდი მაინც ყოველთვის ცნობი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა ბრძანებისათვის. ჩვენს პანელს შევახსენებთ რომ ჩვენ საუბრობდით არქიტექტურულ პრემიაზე 2015 რომელიც უკვე მე-10 დიმართება. საქართველოში ასე რომ ამ კუთხით დაინტერესებულნო აუცილებლად იჩქარეთ 17 და 18 ოქტომბერს უკვე გამოვლინდებიან სწორედ გამარჯვებული პროექტები და არქიტექტორები. შეგვიძლია ეხილოთ Archi Award, როგორც ინგლისურად არის archiaward.com ვებგვერდი, სადაც ყველაფერს ნახავთ. და ჩვენ უნდა დავიმშვიდობოთ ჩვენ სტუმარს, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ქალბატონ ნინო ლაღიძეს მასპინძლობდით, ჟურნალისტის რედაქტორი, სწორედ ამ ღონისძიების ორგანიზატორი და საქართველოს არქიტექტორთა ასოციაციის დამფუძნებელი. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. გემჯდებით. Thank you.